მოგესალმები, მშვიდობიანი დღე მოგვმაჟღოს ღმერთმა დიდება უფალს. ბაზრის ცენტრალური შესასვლელი ქუთაისი. როგორ არ უნდა თქვა? ამ ძაღლურ წყობაზე გოდება. აი ეგ ახლა საბჭოეთში ასეთი რაღაცა არ მოხდებოდა. სამწუხაროდ. არა. მდელს დღეს წვერის მცხვენია. გაპართული წვერი დადიან. შენ დაგლოცოს ღმერთმა. წვერის მცხვენია და ქალების რა უნდა იკითხო. შიშველი ქალები რო დადიან. მეტის ღირსები ვართ. უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს. დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა. ყველა ძალოვანი მამხილებინე. მამხილებინე აღვირში მამები. ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები. აგზობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა. ჩვილთან ტანჯვა ოჯახებში მათთა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა.ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო, ღმერთო ნუ გვტანჯავ ამბურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეს ღმერთო, რათა ასპიდსა სული დაიძლეს და განდიდდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისქოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნაღვირალო. მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, დანამებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა და ყველასა განდგომილსა მართალსა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით წყემსათ ქვეყნისა საქართველოსი, რამით უიციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ასეთ ბოროტებაში ცხოვრობს დღეს ჩვენი საქართველო. ვერ შეიცნენ ჩვენმა მამებმა საბჭოეთი რო ქონდა. ჩვენ გურივით ვიყავით აწყობილი, ყველაფერი საერთო იყო. სახელმწიფოსი იყო ქარხნები, ზავოდები. მე-13 ხელფასი ქონდა. სახლები უფასოდ ქონდა, ყველას ყველაფერი ქონდა. და სტალინს დაუწვენ თვალების სწორება გამსახურდიებმა და კოსტავებმა და ბარეურმა არამზადებმა კიდე დამოუკიდებლობაზე რო დაიწყენ ლაპარაკი. დამოუკიდებლები მაშინ ვიყავით ჩვენ. მაშინ ვიყავით ჩვენ დამოუკიდებლები, რომ ჩვენი იყო საქართველო და საბჭოეთთან მთელი მსოფლიო ჩვენ ვმართავდით. მთელ მსოფლიოს ვმართავდით ჩვენ, ისე გამიმარჯვეს მე ღმერთმა. ეგ იყო საბჭოეთი რაც იყო. მერე კუდიანებმა აურიენ ტვინი გამსახურდიებისნაირებს. აგენტები რო იყვნენ დასავლეთის, კგბ-ს აგენტები. თორემ მე ვიყავი ერთი მაგენთან რომ მივდიოდი მოლაპარაკებაზე და მაგენი არ იყვნენ წასული? იყვნენ. კი ვართ, იმიტომ ამის უბედურ დღეში და მამაკაცებო მარხვის დროა გეუნებით. მიხვდეთ იქნება ჩვენი შვილები. ჩვენ შვილებს ღმერთს პარავენ. უღმერთო საზოგადოებაში ზრდიან და ცოდვები არიან. ქალი ქალს არ გვიგავს, კაცი კაცს არ გვიგავს. ფონზე მოგვიყვანოს ღმერთმა. დროებით წავედი. კარგად იყავით. დროებით მეკოდავება დიდება უფალს. გამოდით ქალაქში, ნელა-ნელა მივხედოთ ქვეყანას. ყველას გელოდებით, ყველას ძმა და მეგობარი ვარ და კაცი ვარ და ქუდი მახურავს. ბარეურ დედლებიდან განსხვავებით. კაცი რო. ფუ, ამგენის. კაცი რო ამ ფერის მაიკას ჩაისმოს, იგი კაცია. თქვენი ჯიში გადაშენდა და ჯილაკი. დროებით. დიდება უფალს ძმებო და დებო დილა მშვიდობა.